მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენ იმყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორი დღე იქნება დღეს? ნახოთ აბა, როგორი დღე იქნება დღეს თქვენთვის. სხვადასხვა მიმართულებით. რას ელოდებით პირადი ურთიერთობისგან? რას ელოდებით ფინანსური სფეროსგან, რას ელოდებით სამსახურიდან, რას ელოდებით თქვენი იდეებიდან, რა შედეგებს ელოდებით? ვიღაცა საბუთს ელოდება, ვიღაცა რაღაცას ელოდება, ვიღაცა გამოცდიდან, მაგალითად, რაღაცა ნიშანს ელოდება, ზოგიც კიდევ ანალიზის პასუხს ელოდება, ხო? რამდენ რამეს ველოდებით, არა? სულ რაღაც მოლოდინში გადის ჩვენი ცხოვრება, სულ რაღაცას ველოდებით, სულ შედეგებს ველოდებით, სულ რაღაცა მიზნისთვის ვცხოვრობთ. ეს მიზანი შესრულდება, მერე სხვა მიზანს ვიჩენთ ხოლმე. მერე კიდევ სხვა რაღაცა ჩანაფიქრი გამოგვიშდება, კიდევ სხვა, კიდევ სხვა. ზოგი გვისრულდება, ზოგი არა. რომელიც არ გვისრულდება, ხან ხელს ჩავიქნევთ ხოლმე, უიმედოდ. და ისევ ვაგრძელებთ იგივე ჩანაფიქრზე მუშაობას. ან შევიცვლით ხოლმე ჩვენს მიზანს, მიზნებს. მოკლედ, ადამიანის ცხოვრება არის სულ რაღაცა მოლოდინი. სულ რაღაცის მოლოდინში ვართ, სულ რაღაცას ველოდებით. და ასე გადის მთელი ცხოვრება. ესე იგი, როგორი დღე იქნება თქვენთვის? დღევანდელი დღე. ნახოთ. ანუ გამოდის, რომ ერთი დღის პროგნოზი უნდა მოგაწოდოთ ტარო. ერთი დღის პროგნოზი. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ორ ვარიანტად. როგორი დღე იქნება თქვენთვის, მაგალითად, პირადი ურთიერთობის თვალსაზრისით? ნახოთ აბა, როგორი დღე იქნება. პირადი ურთიერთობის თვალსაზრისით. ადამიანი, რომელიც გითვალთვალებთ, გიყურებთ, გაგვერდებათ, მაგრამ არ ჩქარობს. მოსწონხართ, ფიქრობს თქვენზე, მაგრამ არ ჩქარობს. იქნება შეხვედრა, იქნება ურთიერთობა, მაგრამ არც ისე მალე. რაღაცა დრო დასჭირდება მას. ნახოთ მისი გრძნობები აბა თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ აბა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. არის განწყობილი ეს ადამიანი, მომზადებულია თითქოს ოჯახის შექმნისთვის, არის ისე მომართული და უკვე მომწიფებულია, აი ამისთვის, რომ მან უნდა შექმნას ოჯახი. აი ზოგი კაცი ხომ არის მაგალითად, რომ შოუმდგარია პიროვნება და გაურბის ოჯახურ პასუხისგებლობას, ხო? არა, ეს ადამიანი არა, პირიქით მონდომებულია, მოწადინებულია, აქვს ფინანსური მხარეც, ცოტა მოძლიერებული, მატერიალური მხარე, ხო? მატერიალური მხარე აქვს. უზრუნველყოფილი. ეს არის მტკიცე პიროვნება, მყარ ნიადაგზე. გესმით? ფინანსური მხარი აქვს მოწესრიგებული და მას არ ეშინია შესაბამისად ოჯახის შექმნა. კონკრეტულად მისი ფიქრები მაინტერესებს ახლა თქვენს მიმართ. ნახეთ, თქვენს მიმართ. არ ვიცი რა ხდება, მაგრამ თქვენი მხრიდან, ხო? თქვენი მხრიდან არ ვიცი, ის არის უარყოფილი მისი გრძნობები თქვენის მხრიდან. და ამ ადამიანს გონია, რომ თქვენთან მორჩა და გათავდა, ურთიერთობა აღარ იქნება. მაგრამ იცით რა მინდა თქვენ გითხრათ, რომ აი ვინც ახლა მიყურებთ და ვიზიდაც ახლა რეზონირდება ეს ინფორმაცია, რასაც მე ვამბობ, რომ ეს პიროვნება არ არის დასაკარგი. თუ თქვენ გინდათ, რომ ერთგული ქმარი ყავდეთ, რომ თქვენ შვილებს კარგი მზრუნველი мама ყავდეს და თქვენი ოჯახი იდგეს, აი ძალიან ისე მყარად, მაშინ აი ასეთი ქმარი უნდა ყავდეთ ჩემო კარგო. მოკლედ, ეს პიროვნება არის უარყოფილი თქვენგან და სჯობს რომ დაფიქრდეთ ამაზე. დაფიქრდეთ და ნახოთ აბა თქვენი ნაბიჯი. თქვენი ნაბიჯები რა ნაბიჯს გადადგამთ თქვენ ამ პიროვნების მიმართ?
ნახოთ აბა თქვენ არ გიყვართ ეს პიროვნება მაინც და მაინც არ გიყვართ თქვენ პიროვნება ეს პიროვნება კარგით მაშინ აბა ვიზე ფიქრობთ თქვენ ვიზე ფიქრობთ თუ ყავთ ესე შეგულებული ვინმე ამის გარდა აბა ნახოთ თქვენ ვიღაცისთვის წარმოადგენთ იდეალ ქალს კი ბატონო აი წარმოადგენთ თქვენ ვიღაცისთვის იდეალ ქალს მაგრამ ამ პიროვნებას თქვენ როგორც საცოლე არ უნდიხართ საცოლედ მისთვის არ მოიაზრებით თუმცა თქვენ ეს პიროვნება უფრო მოგწონთ ამისკენ უფრო იხრებით ვიდრე ამისკენ გაქვთ გრძნობები მაგრამ ამას თქვენ ცოლად არ უნდიხართ ეს არის საყვარელი ამას უნდიხართ მაგრამ ეს თქვენ არ გინდათ ამას როგორც ცოლი ისე უნდიხართ გესმით აი ხო თქვენ უნდა გააკეთოთ არჩევანი თუ თქვენ ამ პიროვნებას დაკარგავთ ხო დარჩებით ამასთან მაგრამ ესეც სულ არ გეყოლებათ იმიტომ რომ ეს საყვარელია ბოლომდე არ იქნება ეს ესეც გავა თქვენი ცხოვრებიდან და შესაბამისად ესე იგი ამასაც ხო დაკარგავთ და ამასაც დაკარგავთ გესმით ამიტომ არჩევანი თქვენზე თქვენ უნდა გააკეთოთ მესმის თქვენ ეს პიროვნება არ გიყვართ მაგრამ თქვენი მომავლისთვის უნდა იფიქროთ თქვენ თვითონ ადამიანს გონება იმისთვის აქვს რომ იაზროვნოს რა უფრო უმჯობესია მისთვის და რა უნდა დააყენოს წინა პლანზე მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ მოდით ერთ დღეს გავცდეთ ცოტა ისე შორს წავიდეთ და ნახოთ აბა თქვენი პირადი ურთიერთობები როგორ ხედავს თქვენ პირად ურთიერთობებს ურთიერთობას უბრალოდ აი პირადი ურთიერთობების სფეროს როგორ ხედავს თქვენ ახლო მომავალში ტარო როგორ ხედავს აი აქ ამოვიდათ ნუ თქვენი საზეიმო განწყობა ნუ არ ვიცი მე თქვენ რას გადაწყვეტთ ამ პიროვნებასთან დარჩენას ამ საყვარელთან თუ ამასთან ამას მოიშორებთ და ამასთან იქნებით თუ ამას მოიშორებთ და ამასთან დარჩებით. მაგრამ აქ ჩანს რაღაცა თქვენი მოზეიმე განწყობა, საზეიმო განწყობა, აი თითქოს რაღაც, იცით, მიაგენით თითქოს რაღაცა ესეთ კარგ რაღაც გამოსავალს და ამითი თქვენ ხართ კმაყოფილი. მომგესმით? და საინტერესოა რა გამოსავალს მოძებნით თქვენ აი ამ სიტუაციიდან რომელზე შეაჩერებთ თქვენს არჩევანს ძალიან საინტერესოა ეს რაც შეეხება პირველ ვარიანტს შემდეგ როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის ერთი დღის პროგნოზ ერთი დღის ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის როცა მნახველი ნახავს მას ერთი დღის პროგნოზი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო? პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რაც შეეხება კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს, ამ სფეროში თქვენთვის რაღაც ცოტა დაურკვევლობა, ცოტა სირთულეებია, მაგრამ ფორტუნა თქვენს მხარეს არის, ნუ გეშინიათ. ფორტუნა თქვენს მხარეს არის, ფიქრობთ და აბა ნახოთ გამოსავალს როგორ მონახავთ გამოსავალის მონახვის პერსპექტივა მაინტერესებს კი ბატონო გამოსავალს თქვენ ნახულობთ და ამისთვის საჭიროა თქვენი აქტივობა და იჩენთ კიდევაც აქტივობას აი ეს იყო კარიერა ბიზნესი ფინანსები საერთოდ ფინანსური საკითხი და ბიზნესი ითხოვს რა თქმა უნდა ადამიანისგან აქტივობას თუ არ იაქტიურეთ მიღწეული წარმატება ძალიან უკან წავა და გაქრება. ახლა ნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. როგორ ხედავს ერთი დღის პროგნოზის გადასახედიდან. აბა ერთი დღე. ნახოთ აბა როგორ ხედავს. ერთი დღე. როგორ ხედავს? ფაქტიურად ეხლა. აი როგორ ხართ ეხლა. თქვენი მდგომარეობა. თქვენი მდგომარეობა, თქვენი აზრები მიმართულია მხოლოდ ერთი პიროვნებისკენ. თქვენი სურვილი, თქვენი ვნებიანი სურვილები ჩანს ერთი პიროვნების მიმართ.
მიუხედავად ბევრი მოწინააღმდეგეებისა, თქვენ ძალიან იბრძვით ამ ადამიანისთვის, მაგრამ ეს ადამიანი იცით, თქვენი არ არის, ეს ამოვიდა პირველ ვარიანტში, სხვათაშორის, აი ეს საყვარელი სტატუსით რომ არის. თქვენ იბრძვით ამ ადამიანის შენარჩუნებისთვის, გესმით, ბევრი მოწინააღმდეგე გყავთ. აბა თვითონ ამ ადამიანს თუ უნდა თქვენთან, აბა ვნახოთ. ამ ადამიანს თუ უნდა თქვენთან. სხვათაშორის ამ ადამიანის ზურგს უკან მოიაზრება ქალბატონი, საკმაოდ ძლიერი. ვნახოთ აბა ამ ადამიანის სურვილები თქვენკენ. ამ ადამიანის სურვილები. ამ ადამიანის სურვილები არის ისეთი, რომელსაც ვერაფრით ვერ დაეღრმობი და ვერაფრით ვერ მოეჭიდებით და ვერ გამოიყენებთ სათქვენოდ. ეს არ არის ის გრძნობები, რაც უნდა ჰქონდეს მამაკაც ქალის მიმართ. ეს არის მერყეობა, ეს არის გაორება, ეს არის გაურკვევლობა საკუთარ გრძნობებში. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. თქვენი გრძნობები კი ბატონო ჩანს ამ მამაკაცის მიმართ და თქვენ გინდათ ამ მამაკაცთან დაოჯახება, მაგრამ ამ მამაკაცის მხარეს დგას ქალბატონი, რომელიც არ უშვებს ფაქტიურად ამ მამაკაცს, არ უშვებს. თქვენ რაც არ უნდა გააკეთოთ, ძალიან ბევრი წინააღმდეგობა გაქვთ, ძალიან ბევრი. თუმცა არის პერსპექტივა, რომ მიაღწიოთ თქვენსას, მაგრამ პრობლემა ამ მამაკაცშია. საქმე საქმეზე რომ მიდგეს, ეს მამაკაცი შეიძლება გაურკვევლობაში აღმოჩნდეს და ვერ გადმოდგას ნაბიჯი. ისე როგორც თქვენ გინდათ. თქვენი ერთად ყოფნა პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ეს იცით, ეს გავს ლამაზ ურთიერთობას, რომელიც უპერსპექტივოა. ეს თვითონ შემდგარი პიროვნება, ეს არ არის ჩამოყალიბებული პიროვნება, აი თქვენს მიმართ გრძნობებში არ არის ჩამოყალიბებული. ტრიუმფალური სვლა თქვენი ჩანს აქედან. იცით რა, გარიდან ძალიან ლამაზად ჩანს ეს ურთიერთობა, მინდა გითხრათ. მაგრამ შიგნიდან არ არის ისეთი სიმყარე, რომ თქვენ გიხაროდეთ. ეხლა ვნახოთ, რა ხდება პირად ურთიერთობაში. თქვენ ხო გახსოთ ერთ მამაკაც, რო უყვარხართ და მოსწონხართ, ხო გახსოთ? ვა ვნახოთ, ის რა შვება, ის მამაკაცი, ის გითვალთვალებთ. ის გითვალთვალებთ და გიყურებთ. მოკლედ, ესე იგი, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ამოვიდა, ხო, ეს? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არის ესეთი სიტუაცია, რომ თქვენი ყურადღება არის მიპყრობილი მხოლოდ აი ამ ვნებიანი ურთიერთობისკენ. და ეს დაკავშირებულია, ну, რა თქმა უნდა, გრძნობებთან, ემოციებთან, ნავისებურად სტრესია, რა თქმა უნდა. შემდეგ და ბოლოს ნახოთ, ეხლა თქვენ რასაც გეგმავთ, აი რაც გაქვთ ჩაფიქრებული, სიტუაცია ჩანაფიქრი თქვენი, თუ რაც არის მისი მიღწევა, ბა ნახოთ. კიდევ შეგახსენებთ, ვიდეო იქნება აქტუალური ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს, აი ამ დასათაურებით ერთი დღის პროგნოზი, ეხლა დღევანდელი პერიოდი, აი ეხლანდელი პერიოდი. როგორ ხართ, როგორ გრძნობთ თავს, რა პერსპექტივები გაქვთ? ვნახოთ. და ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ, შესრულებადია თუ არა. თქვენი ჩანაფიქრი, ეს არის ფინანსური მხარე. ფინანსური ჩანაფიქრი გაქვთ. რაღაც, რაც მშვენივრად კარგად წარიმართება თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის, ვსაუბრობ. პირველი ვარიანტისთვის. იყო რაღაცა ძველი, იყო რაღაცა რთული პერიოდი, მაგრამ ამ რთული პერიოდიდან გამოდიხართ. როგორც კოშმარული სიზმრიდან. და თქვენ, ну, აგრძელებთ თქვენი რაღაც გეგმები გაქვთ, თქვენი მიზნები გაქვთ და რაღაცა ორი ვარიანტი გაქვთ კიდევ სამსახურში, თუ რაღაც გეგმა გაქვთ, მიზანი დასახული, ორივეში გაქვთ რაღაცა შანსი, მაგრამ ერთზე უფრო მეტად, მეორე თითქმის უკვე გამოსულია.
ერთი გამოსულია ერთი საქმე და მეორე მეორე გაქვთ ახლა დაწყებული მეორე საქმიანობა. ორივე მოგიტანთ რაღაც წარმატებას. და თქვენი ჩანაფიქრი აგრეთვე პიროვნებასთან დაკავშირებით, ნუ მასთან ურთიერთობაც ჩანს. Ну, ესე იგი, როგორც ვხედავ, მე აი იმ პიროვნებას, რომელსაც უყვარხარ და რომელსაც უნდიხართ, მას ძალიან ცოტა დროს უთმობთ და ცოტა ყურადღებას უთმობთ, იმიტომ რომ მთლიანად გადართული ხართ თქვენ ამ პიროვნებაზე, რომელსაც აინტერესებს თქვენთან უფრო ვნებები. ვნებიანი ურთიერთობა გააჩნია თქვენთან. Კარგით, ეს ვისაუბრეთ ჩვენ პირველ ვარიანტზე. ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ერთი დღის, ну, აი ეხლანდელი პერიოდის მდგომარეობას, როგორ ხედავს. Ანუ, მოდით, ესე ვთქვათ, ერთი დღის პროგნოზი. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ერთი დღის პროგნოზი. დღევანდელი დღის პროგნოზი, ასე დავარქოთ მაშინ. პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა, გამოჩნდა თქვენი პირადი ურთიერთობა, რომელიც ძალიან ძალიან რაღაც ისეთ კრიზისს განიცდის. თხოვლობს რეანიმაციას, გაცოცხლებას, რეაბილიტაციას და ასე შემდეგ. სამართლიანობა მოითხოვს რაღაცას. დაფარულია ინფორმაცია. დაფარულია ინფორმაცია. აბა ვნახოთ რა ინფორმაცია რა ინფორმაცია დაფარული. ფაქტიურად ეს ურთიერთობა დასასრულისკენ მიექანება. აბა ვნახოთ რა ხდება მის მერე. მის მერე რა ხდება. კმაყოფილია რომელიღაცა მხარე. ან თქვენ ან ის უფრო მეტად ის. ის არის კმაყოფილი ამ ურთიერთობის დასრულებით. კარგით, ესე იგი, ვიღაცაზე ეს რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. ნახოთ ახლა თქვენი, აი ახლა ვინც მისმენს და ვისედაც რეზონირდა თქვათ ეს რაც ვთქვი. ერთი ურთიერთობის დასრულება. ამის მერე რა იწყება, აბა ნახოთ. თქვენი მომავალი, ანუ მომავალზე გადავედით. თქვენი მომავალი. თქვენ ამ ყველაფრიდან აი რაღაცა, აი ამ ტკივნეული თქვენი სათავგადასავლო ურთიერთობიდან გამოდიხართ თქვენ ცოტა არ იყოს ტრავმირებული და შემდეგ ურთიერთობასთან დაკავშირებით თვითონ ფიქრობთ რომ თქვენთვის არავინ აღარ იქნება და აი რაღაც შიშით გეღართ, აღარ გინდათ ნაბიჯის გადადგმა, აღარ გინდათ არავითარი ურთიერთობა, აღარ გინდათ არავინ, მაგრამ მასი არ არის. გლის შიშით ცხარი არავის არ გაუწყვეტია, ხო ესეა? აი თქვენ ხართ ძალიან შეშინებული, ძალიან ესეთ დათრგუნული ამ ურთიერთობიდან. აი თქვენ ამოხედით, ჩემოკარგო ულამაზესი ქალბატონი. ამ გრძნობებთან ერთად და აი ნახეთ, ეს თქვენი გრძნობები დაკავშირებულია თქვენგან საყვარელი ადამიანის წასვლით. და ნუ კარგით, ეხლა ეს იმდენად ნიშნულოვანი რო იყო, ნიშნულოვანი კვალი დატოვა ამ ამბავმა, რომ აი თი ტაროდან მოდის რაღაცა ინფორმაციები, კითხულობს და აი კიდევ მოდის ეს ინფორმაცია. კარგით, ეხლა გადავიდეთ ეხლა ჩვენ მომავალზე, მოდით. თქვენი მომავალი მაინტერესებს. თქვენი გასვლა ჩანს აი ამ კონფლიქტის სიტუაციიდან. და ვნახოთ რა მოდის აბა თქვენ ცხოვრებაში, რა მოდის. მოდის ახალი ურთიერთობა, შეყვარებულები. შეყვარებულები, ისეთი შეყვარებულები, რომ საერთოდ დაგავიწყდება თქვენი ძველი ურთიერთობა, რომელმაც ძალიან დიდი ტკივილი მოგაყენათ. თქვენ ცხოვრებაში იქნება ორი ვარიანტი, ორი ვარიანტი და ამ ორზე უნდა გააკეთოთ თქვენი არჩევანი. მოდით ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აი ნახეთ, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, თქვენი დიდი ბედნიერება ჩანს, თქვენი დაოჯახება ჩანს სასურველ პიროვნებაზე. მოდით ვნახოთ სასურველი პიროვნება. აბა როგორ ხედავს სასურველ პიროვნებას? სასურველ პიროვნებას და ძალიან დიდი სასიხარულო ამბავი მოდის თქვენკენ, ძალიან დიდი.
კოსმოსისა და კოსმეური და მიწის ენერგიების შერწყმა. ნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა უახლოს პერიოდში, თქვენი აქტივობა საჭირო ამისთვის და მონდომება და აღწევთ თქვენთვის აი ახლანდელი პერიოდი არის ძალიან გარდამტეხი, რაღაც ერთი პერიოდი მთავრდება, ერთი ციკლი. და თქვენს მომავალს როგორ ხედავს აბატა, რომ ნახოთ. თქვენს მომავალს, თქვენი მომავალი არის თქვენს ხელთ და ეს მომავალი თქვენ თვითონ უნდა გამოჭედოთ. დია ხაკს ესეა. აი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც გაგვერდებათ, რომელსაც მოსწონხათ და რომელიც მოიაზრება თქვენს ცხოვრებაში როგორც სერიოზული ბედი, ასე ვთქვათ. კარგით, ეს იყო მეორე ვარიანტი. ახლა გადავიდეთ უცბად კარიერაზე, ფინანსებზე, საქმიანობაზე და ასე დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი. როგორ გხედავთ ახლა დღეს ტარო? როგორ გხედავთ? საქმიანობა დღეს, ერთი დღის პროგნოზი. მშვენივრად კარგად. ეს არის ქალბატონისთვის, ეს გაშლა როგორც ჩანს, ქალბატონო თქვენ ამოხვედით როგორც ბიზნეს ვუმენი. კარგად გამოგდით თქვენ ეს საქმიანობა. აბა ნახოთ მომავალში როგორ იქნება ყველაფერი ეს. ძალიან ინტუიციური, ძალიან ჭკვიანი, ძალიან გონიერი და ძალიან შორს მჭრეტელი. დაფარულია ინფორმაცია. დაფარულია ინფორმაცია და აი თქვენი მიღწეული საქმეები. თქვენ აღწევთ რაღაც თქვენს მიზნებს, საქმიანობას და შეიძლება მოიაზრებოდეთ როგორც ხელმძღვანელი. რაღაცა საქმის ხელმძღვანელი. თქვენ მართავთ რაღაცა საქმეს. თქვენ ხართ ლიდერი აი ამ საქმიანობაში. ხო, ეს რაც შეეხება საქმიანობას. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, გადასარევი. შეყვარებული ხართ. იბატონო, ძალიან კარგი. აი, თქვენი პარტნიორიც ამოვიდა. ქარიზმატული პიროვნება. გადასარევი გრძნობები, თქვენი რომანტიკული გრძნობების მორევში ხართ. და თქვენს პარტნიორს აქვს რაღაც ფინანსური პრობლემები და აი ეს ფინანსური პრობლემები ცოტა არ იყოს, უფუჭებს ხასიათს მას. და ფიქრობს, როგორ მოაგვაროს საკითხი, ფინანსური საკითხი. მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, აი როგორ მოაგვაროს ფინანსური საკითხი თქვენთან ერთად. ეს ადამიანი ძალიან კარგად იგრძნობს თავს ფინანსურად. ფინანსურად თითქოს თქვენი დახმარებაც ჩანს. ეს რაც შეეხება ფინანსურ სფეროს მეორე ვარიანტისთვის. და ბოლოს ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი ახლანდელი პერიოდისთვის. ერთი დღე. ერთი დღე. და ეს გაცდება ერთ დღეს, რა თქმა უნდა. ეს იქნება რაღაც მოკლე მომავლის პროგნოზიც. დღის პროგნოზი. დღის პროგნოზი. აბა ნახოთ, ხო, ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი. აი თქვენი ჩანაფიქრი რა არის? დღის ჩანაფიქრი. რას გეკმავთ ნახეთ? შეხვედრა ჩანს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ეს შეიძლება იყოს ახალი შეხვედრა, მაგრამ შეიძლება აგრეთვე იყოს უკვე ნაცნობი, უკვე რომ მიმდინარეობს თქვენი ურთიერთობა. აი ესეთი შეხვედრა ძალიან კარგი რომანტიკული ვახშამი. ისე ამოვიდა ეს არგანი. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს საქმე გამოვა. თითქმის ეს საქმე ნახევარზე მეტი უკვე გაკეთებულია და შესრულებულია. აი აქ ჩანს
მიღწევა, თქვენი მიზნის მიღწევა, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, მოხდება ყველაფერი, მაგრამ არც ისე მოკლე ხანში. რაღაცა პერიოდი დაგჭირდებათ. რაღაცა პერიოდი. ხო, აი ეს იყო თქვენი ჩანაფიქრი. მოკლედ გაიშალა ტარო ორ ვარიანტად. ერთი დღის პროგნოზზე, ეხლანდელ პერიოდზე. ერთი დღის პროგნოზზე და ეხლანდელ პერიოდზე. რა პერიოდს გადიხართ და ერთი დღე როგორი იქნება თქვენ ცხოვრებაში? არა რომელიმე დღე, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, არამედ ერთი დღე. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს, აი ამ დასათაურებით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, მადლიერება, ასე ვთქვათ, მადლიერება თქვენთვის ტაროს მიმართ. როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, აი ასეთი ვირტუალური მომსახურების დროს. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს, რომ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც მოყვანილია ესე მთელი აპლიკაციები, რომელიც გაწყობთ, იქიდან მომწერეთ, დამიმესიჯეთ, დამირეკეთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და იმ კონკრეტული აპლიკაციიდან დაგირეკავთ ვიდეო ზარის საშუალებით. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ასე მუშაობს ტარო, ასე გვეხმარება ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. თქვენ ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აღარ შეხვდებით სტრესებს, ისეთი სტრესებს კი არა, და აღარ შეხვდებით რაღაცა მოვლენებს ისე რთულად და ისე მოულოდნელად და სტრესისგანაც დაცული იქნებით. შვენიერია, ხო? აი ესეთნაირად შემოკარგებო დროებით და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ღვთის ფარველობა ქონოდეთ.